ძველ ესპანეთში რქვა იბერია და ჩვენ ასევე გვექვა იბერია, ოღონდ ჩვენ ვართ კავკასიის იბერები. ყველა მკვლევარი ერთი მოსაზრების ირგვლივ ტრიალებდა, რომ ეს ორი ხალხი ერთმანეთის მონათესავე უნდა ყოფილიყო. ეტიმოლოგია, ტრადიციები, უამრავი რამე, რიტუალები, რომელიც ისე ემთხვევა. ერთი შეხედვით ძალიან შორეულ საქართველოს, რომ აუცილებლად გიჩნდება ეჩვი რაშე საქმე. არ ჩანდაქვია ბილბაოში მთას, ჩვენ ძალიან გვიხარია ეგამბავი, რომ არ ჩანდაქვია. ძალიან გავს ეს სასახარა საქართველოს ბასკეტის ბუნება. ყველა ძველი იბერიელი ხალხი ჩვენი ნათესავია. პამპლონაში რომ მივედი ერთ საფთან, აი ზუსტად ვიცოდი შიგნით როგორი იყო, ზუსტად ერთ-ერთში დამხვდა, რაც ვიცოდი რომ უნდა ყოფილიყო. ნავიც. დეჟავიუ. ევროპის ჩემპიონატზე ქართულ-ესპანურმა დაპირისპირებამ საზოგადოებაში კიდევ ერთხელ გააქტიურა ორი იბერიის საკითხი. განსაკუთრებით კი ფეხბურთელი კუკურელიას, რომელიც ნამდვილში კუკურეია, მეგრული წარმომავლობის თეორიების შეთხზვამ გაგვართა. ფეისბუქში არაერთი პოსტი გაზიარდა, სადაც ქართულ-ბასკური გვარები და ტოპონიმები იყო ჩამოთვლილი. ერთი შეხედვით კავშირები მართლაც ბევრია. და დღევანდელ გადაცემაში სწორედ ამ კავშირების კვალდაკვალ ვივლით. ორი იბერიის არსებობა იმ დროინდელ ანტიკური ხანის მკვლევარებიდან დაწყებული ყოველთვის დიდ ინტერესს იწვევდა და იყო სხვადასხვა მოსაზრებები, მაგრამ ყველა მკვლევარი ერთი მოსაზრების ირგვლივ ტრიალებდა, რომ ეს ორი ხალხი ერთმანეთის მონათესავე უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეასთან სხვადასხვაობა იმაში იყო, თუ აღმოსავლიდან მოვიდნენ დასავლეთის იბერები თუ პირიქით დასავლეთიდან მოვიდნენ აღმოსავლეთის იბერები. ყოველ შემთხვევაში კვლევები ამის თაობაზე, კვლევები შეიძლება ვერც დავარქვა, აზრი ამის თაობაზე არსებობდა. დღეს ესპანეთში მცხოვრები ბასკები უნდა იყვნენ აი იბერების შთამომავლები, შორეული შთამომავლები, რომლებიც უკვე დიდი ხანია გადაშენდნენ. მაგრამ ეს, რომ ორი იბერია არსებობდა და ამ ორი იბერიას შორის იყო კავშირი, მთელი ქართული წერილობითი ისტორიოგრაფიის მანძილზე ორგან დადასტურებულად არის გადევნებული. მაგალითად, გეტყვით რომ მე-11 საუკუნეში ესეთი ტექსტი არის იოანე და ექვთიმეს ცხოვრებაში, იტოდა мама იოანე ესპანიათ, ანუ წავიდა, მიდიოდა ესპანეთ, გადაწყვიტა ესპანეთში ჩასვლა, რამე თუ ასმიოდა რომ ნათესავნი ქართველისანი არამცირედნი მკვიდრარიან მუნ. მაგრამ ეს ის ათონის თაზე ცხოვრობდა, საბერძნეთის პარალელად ითვლებოდა და საბერძნეთის მეფეებმა არ შეუწყეს მას ხელი, პირიქით თხოვეს რომ არ წასულიყო და ეს მოგზაურობა ჩაიშალა. მე-17 საუკუნეში იმოგზაურა საქართველოში, თქვენ იცით, შარდენმა. ამ მოგზაურობის დროს მეფე თეიმურაზმა სადილად მიიწვია და რომ ისადილეს, კითხა მას, როგორ ზანდება სადილის ბოლოს ჩემი ნათესავი ესპანეთის მეფეო და სადერძელო დალია მისიო. მეო, შარდენი რას ამბობს ახლა? უყურეთ, მეო დიდი ხანი ვიფიქრეო, საიდან უნდა ყოფილიყო საქართველოს მეფის ნათესავი ესპანეთის მეფეო, მაგრამ მერე ბოლოში გამახსენდა, რომ არსებობდა ჰიპოთეზა იმისა, რომ ქართველები და ბასკები ნათესავი იბერები ნათესავები არიან და ალბათ ამიტომ. ანუ ეს თეორია შარდენისათვის ცნობილი იყო იმ პერიოდისათვის, როდესაც ის საქართველოში ჩამოვიდა. ჩემ ბავშვობაში, ანუ საბჭოთა საქართველოში მეცნიერებს ხელს უწყობდნენ, რომ ემუშავათ ბასკურ თემატიკაზე, იბერიულ პრობლემაზე, მაგრამ ცუდი მათ აფეარ გაუკეთებიათ საბჭოთა პერიოდის ქართველ მეცნიერებს, მაგრამ სინამდვილეში ჩვენი ნათესაობა ეს არ არის მარტო ბასკურ-ქართული,
ეს არის სინამდვილეში იბერიული, იმიტომ რომ არამხოლოდ ბასკები არიან ამ ლოგიკით და ამ პრინციპით ჩვენი ნაცვლად, უბრალოდ ყველა იბერიული მოდგმის ხალხი. და სამშობლოში პერიოდში სწავლობდა მხოლოდ იბერიულ ქართულ კავშირებს. ეს იყო პოლიტიკური მიზნით და მოტივით, იმიტომ რომ ფრანკოს რეჟიმის დროს საბჭოთა კავშირი იყო მთავარი დაპირისპირებული ძალა და საბჭოთა ხელისუფლება ეხმარებოდა ბასკებს, ბასკები მსუმამარცხენეები იყვნენ და რომ ებრძოდნენ ძალიან აქტიურად ფრანკოს ხელისუფლებას და ეხმარებოდნენ, რომ გაემართლებინათ ეს დახმარება, ამიტომ აწვდნენ იარაღს და რომ გაემართლებინათ, გაახსენდათ ნიკო მარის წერილი 1920-იან წლებში. ნიკო მარი იყო ბასკეთში, დაწერა წიგნი, ასე ერქვა, პირინეისკე გურია. და ნუ ნიკო მარი იყო ძალიან დიდი ავტორიტეტი, ამოიღეს ის წიგნი და დაიწყეს ამ წიგნის პოპულარიზაცია და მეტიც სხვა მეცნიერებსაც ურჩიეს, რომ ემუშავათ ამ მიმართულებით. საბჭოთა კავშირი პოლიტიკურ ნიშნით კი არ ეხმარებოდა მხოლოდ ბასკებს ფრანკოს წინააღმდეგ, არამედ ეთნოგენეზისის ნიშნითაც, იმიტომ რომ აგერ საბჭოთა კავშირში ცხოვრობდა ხალხი, რომელიც ბასკების ნათესავია. კიდევ გავიმეორებ, ჩვენ მეცნიერებმა ცუდი არაფერი არ გააკეთეს, პირიქით იმუშავეს ძალიან მაგრად და შესანიშნავი წიგნები დაწერეს და ნარკვევები და ნაშრომები, მაგრამ სინამდვილეში მაგ ლოგიკით მარტო ბასკები არ არიან ჩვენი ნათესავი, ყველა ძველი იბერიელი ხალხი ჩვენი ნათესავია. აქ დავიბადე მშობლები ესპანელები, დედმამა, დედაჩემი 33-ში, მამაჩემი 41-ში. მოხდნენ ყოფილ საბჭოთა კავშირში. მერე გავშთე მე 59 წელს. პატარა ბავშვები რო გამოუშვეს ესპანეთიდან. სამოქალაქო ომის დროს 37 წელს ეს. სანტურთედან, ეს არის ბილბაოსთან ერთ-ერთი პორტი ბასკეთში, იქიდან მე ჩამოვიდა ოდესაში თავსდები და მე ომის დაწყებამდე, აი აქ სოფლიო მეორე სოფლიო ომის დაწყებამდე იყვნენ რაღაც ბანაკებში რა, ხირებში, კარპირობებში. მერე მამაჩემი დედაჩემი აქ თბილისში თაცმინდაზე გაიცნეს ერთმანეთს. მქონდათ იმედი რომ დაბრუნდებოდნენ, მაგრამ ომი რომ დაიწყო და ასე შემდეგ იმის მერე აღარ დაბრუნდნენ. თეორიები არის მრავალი, ხა არის ბერბერების და ბასკების ნაციონალობის თეორია ეგეთი არსებობს. ასე ვთქვათ, სახელები, გვარები ბევრი, ხო, რაღაც მართლა მეგრული დაბოლოებები აქვს. მელიათოფურია და ასე შემდეგ, ბორბალი, ბარობალი, ძალიან გავს ეს სასახა რა, საქართველოს ბასკეტის ბუნება, ხასიათი ბასკების, ქართველების, კი იფეთქებადი, ისეთი ძალიან მებრძოლი ხალხი არის, არ ეგუება დაპყრობას. ჩვენ რას ვებღაუჭებით, რომ იქ სოკრატეს, იქ სტრაბონს ვიღაცებს მოხსენიებული აქვს, რომ ვითომ ქრისტეს ჯობამდე 3000 რო არ მოგატყუოთ, ეხა თუ სწორად მახსოვს, 3000 წლის წინ დაიწყო ეს დიდი მიგრაცია და ვითომ კავკასიიდან წავიდნენ და იმიტომ დაარქვეს იქ, სადაც გაჩერდნენ იბერია. მაგრამ ბასკეთში მე ეს უნივერსიტეტშიც კი ასეთი თეორიები არ მომისმენია. კი იქ რაღაც ახელები, ლენტეხი, არჩანდაქვია ბილბაოში მთას, ჩვენ ძალიან გვიხარია გამბავი არჩანდაქვია, მაგრამ თვითონ ბასკები ამას არანაირად არ აკავშირებენ საქართველოსთან და იმასთან, რომ ეს მთა დაუშვათ ღრუბელი როცა არის არჩანს. სიმონში არსებობს ორი იბერია, ერთი რომელიც ამჟამინდელ ესპანეთის ტერიტორიაზე არსებობდა და ძველ ესპანეთს ერქვა იბერია და ჩვენ ასევე გვექვა იბერია, ოღონდ ჩვენ ვართ კავკასიის იბერები. ხო, ნათესავებიც ყავდა, მაგალითად კორსიკელები, მაგალითად სარდინელები ასე შემდეგ, მაგრამ ნუ იბერიელები, მაგრამ თავარი მაინც აქცენტები არის ბასკურზე, მეტად თვითონ ბასკები არ თვლიან თავს არც ინდოევროპელებად, არც არ თვლიან ისინი არიან არც ბერძნები, არც ლათინები, მათი ენა არის სულად განსხვავებული, უნიკალური და არ არის ამავე ჯგუფის. ამიტომ იმ საბჭოთა პერიოდში ეს კარგად დაემთხვა და ამიტომ აქცენტი ბასკებზე. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც ნამდვილად არსებობს და ამაზე შემიძლია გაუთავებელ ვისაუბრო, ესა წიგნი არ გამომიცია, მაგრამ აუცილებლად გამოვცემ წიგს, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი ალბათ ჩემს ცხოვრებაში, რა არგუმენტებია, რა რამდენად არის შემთხვევითი ან ლოგიკური, იმიტომ რომ თელს ესპანეთში ეს მარტო ბასკეტში არ არის, არის იგივე გვარები, სახელები, ადგილის ესა ეტიმოლოგია, ტრადიციები, უამრავი რამე, რიტუალები, რომელიც ისე ემთხვევა ერთი შეხედვით ძალიან შორეულ საქართველოს, რომ აუცილებლად გიჩნდება ეჩვი რაშე საქმე. თვითფრინავით რო დაждდებით, რო ბილბაოში, დედაქალაქში, ანუ რო ჯდება თვითფრინავი, გონიათ რომ ოზურგეთში ჯდება ან ჩოხატაურის აეროპორტში.
ისე გავს გურიას, ვერ წარმოიდგინეთ. მაგალითად სვანებს ძველად ჰქონდათ რაღაც მსგავსი რიტუალები მთვარესთან დაკავშირებით, რაღაც მთვარის კულტი ჰქონდათ და იგივე რიტუალები, უფრო იგივე არა, მაგრამ მსგავსი რიტუალები ტარდებოდა ბასკეტის მთიან სოფლებშიც. კი, აი რაღაცა ეტაპამდე მივდივართ, მაგრამ შემდეგ ვეჯახებით კედელს, რომლის იქით აი არაფერი არ არის, ვერ გაგვაქვს კედელი, იმიტომ იმის იქითა ბასკეტს დამწერლობა არ საკუთარი არ აქვს, ლათინური ამბანიც არ გებლობენ. მათი პირველი ნიმუში დამწერლობის და მე-16 საუკუნეში აქვთ რაღაცა შექმნილი. ანუ წერილობითი მასალა არაფერი არ არსებობს. სარიტუალო ის რაც აქვთ ძალიან ბევრი ემთხვევა სვანურს მაგალითად. Ну, კი, ძალიან ემთხვევა. აი, ლაგურკა ტარდება ხოლმე სვანეთში ივლისის ბოლოს. და ზუსტად იგივე რიტუალებს ასრულებენ, რასაც ბასკები, რა. იმაში, კალაშია, კალას თემში ეს ყოველ ზაფხულს ტარდება. გურია სიტყვაზე ნიშნავს უკვე ჩვენი. რესტორანიც არის ბილბაოშია, ხო, გურია. სახელებიც არის კი, რაღაც ტოპონიმები ემთხვევა, მაგრამ რა არის იცი სხვა? აი მაგალითად, მე წავიკითხე ერთი კვლევა, რომელიც ამბობდა, რომ აფრიკაში რომელიღაცა ტომის სიტყვები და აი რაღაც ბევრი რაღაც ეს ფონეტიკა და რაღაცა ძალიან გავს ბასკურს, აი სად აფრიკა, რაღაც მალი თუ სადღაცა რომელიღაცა ტომი. ხოდა ასე ვერ მარტო ქართული გავს ბასკურს, ასე რომ ვთქვა თან ბასკური ქართულს, ცოტა არასერიოზული მტკიცებაა რა. ერთადერთი აი ამ ხელას სიმწო რო წარმოიდგინე, ვისაც თავის სახელმწიფო აქვს, ძველი ბერილებს შორის ეს ჩვენ ვართ. ამიტომ ბასკი იმწუჩი გეტყვის, შეშურდებ შურიანი იმითი, რა ქვია, ქვეტექსტით, რომ თქვენ თქვენი სახელმწიფო ვართ. ისინი სხვა სახელმწიფოს ნაწილი არიან, ასე უყურებენ, რომ ისინი არიან აბორიგენი, მკვიდრი მოსახლეობა და მოხდა, მართლა მოხდა ეს ინდოევროპული დიდი გადაადგილება, რომელიც დაეპატრონი მე ამ ძველ ცივილიზაციას. ისინი თვლიან, რომ იქაურები არიან, ხო? ანუ ოდითგან, იქედან მოდიან და უნდათ ეხა კითხე იმ ბასკებს, რომ უი ჩვენ სადღაცა კავკასიიდან მოვდივართ თურმე. შეიძლება არც უნდათ, არ ვიცი, მაგრამ უფრო დომარდომაზეც არ არის, არც იციან ეს ამბა, არ არის პოპულარული იქ ეს თეორია. საქართველოში ანუ ყოველთვის არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისტორიულ წყაროებში, აი ვახტანგ მეხუთეს რომ ეწვია სტუმარი, აი რაღაც დალიაო ლამაზი სასმისითო ძვირფასთულებით მოჭედა დილითო და თქვაო, რომ ჩემს ნათესავ ესპანეთის მეფეს მოკითხვა გადაეცით და ასე შემდეგ. ანუ აქაც იყო ეს ამბავი ჩვენთან მაშინ. იმ თეორიის მიხედვით, რა სადაც სტრაბონი და სოკრატე ამბობდნენ, რომ 3000 წლის წინ შეიძლება რომ კავკასიიდან იყვნენ წასულებიო, რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ მაღალფენას განათლებულ ასე ვთქვათ საზოგადოებას მაშინ ეს ამბავი ცოდნოდა. და რატომაც არა ყოველა იგივე თეიმურაზ მეფემ რო გაუგზავნა ესპანეთის მეფეს წერილი, რო არიქა ბუშველე დაგვეხმარეო და მიაგდეს იმათ არქივში ჩალპაის წერილი. ანუ რაღაც ჩვენგან ყოველთვის იყო ალბათ ეს სურვილი თუ არ ვიცი თეორია არსებობდა ჩვენთან, რომ ჩვენგან წავიდნენ, ან შეიძლება იქედან წამოვედით ჩვენ, მაგრამ უფრო მე მგონი რომ აქედან კავკასიიდან არიან წასულები ის იბერები. ყველა ხალხს და ქვეყანას აქვს ერთმანეთზე გავლენა, ნუ განსაკუთრებით მუსიკალურ კულტურაზე. არავინ არ მღერის ისე როგორც ჩვენ მღერით. ანუ ასეთი მუსიკალური პოლიფონია მრავალხმოვანებას გულისხმობს, არცეთ მეზობელს არ აქვს. და უცებ რომ მოусმინოთ კორსიკულ ხალხურ სიმღერებს, თქვენ ვერაფერ დაეჯერეთ, რომ ესენი არიან ქართველები. ისე მღერიან. ჩვენს ავი ჩაობიათ ცუ სხვათა შორის. ისე მღერიან და საიდან სად კორსიკა, სად საქართველო. კორსიკას არის დარჩენილი მემკვიდრეობა იმ ძველი იბერიული ცივილიზაციის, მასაც იგივე კულტურა ქონდა მოსუკავი როგორც ჩვენ. სამწუხაროდ მე კი არა და მართლა ტიტულიანმა მეცნიერებმა, რომლებიც მთელი ცხოვრება ამ თემაზე მუშაობდნენ, რაღაც ზღვრის იქით ვერ წავიდნენ ისინი, იმიტომ რომ არ არის არაფერი, ხელმოსაჭიდი არ არის. მეცნიერულად რომ დაამტკიცოთ, რომ ეხა ასე მე და შენ დავჯდებით და აუ გაუმარჯოს ჩვენ ძმებს და ბიჭო იქაც გურია ყოფილა ჩვენს გურ,
აი მისიქით არაფერი სამწუხა ხმებში სიმღერები კი ბატონო მაგრამ მარტო ჩვენ ხომ არ ვართ რომ ხმებში კონდეს სიმღერები ერთი რაღაცა დრო და დრო ვიღაცა აღმოაჩენს ხოლმე YouTube-ზე ტრიალებს ერთი ბასკური სიმღერა ვიღაცა აღმოაჩენს მე თავიდან დატრიალდება ჩვენ Facebook-ზე და მე რე ხალხი აღფრთობა აი მე ხმები ქართული სიმღერა მეგონა იმერული მეგონა ყველაზე შინაურად ქართველები თავს გზნობენ ბასკეტში და ესპანეთში და მე მესმის რატო მარტო მე არ მემართება ესე გონია რომ ეს ხო იცი გენეტიკა უცნაური რამეა გენეტიკური მეხსიერება კოდი არსებობს და ეთნოგენეზის არის ისეთი რომ ისეთი ფენომენი რომელიც არ აღიარებდნენ ხა საბჭოთა ის მაგრამ ახლა ეს არსებობს აი ეს შეგზნება ხო რქონდათ მაგალითად ესპანეთში რაც პირველად ჩახვედით რომ რაღაცა ძალიან ნაცნობი იყო პამპლონაში რომ მივედი ერთ საფთან აი ზუსტად ვიცოდი შიგნით როგორი იყო ზუსტად სადარბაზო და რო შევედი აი ერთი ერთში დამხვდა რაც ვიცოდი რომ უნდა ყოფილიყო აი ზუსტად პამპლონაში არ ვიცი არ ვიცი déjà vu. როგორ თაი ერთი ერთზე იყო, აი საფეხურიც იქ იყო ჩამოტეხილი, სადაც მე ვიცოდი რომ იქნება. ვიცანი ეს სახლი, როცა პირველად ვიყავი იქ მისული, სინამდვილეში. და ვერაფერს ვერ ვამბობ ხა რა უნდა. და რო შევედით და აი ავედით, აი რაღაცნაირი გრძნობა რომ აი აქ რო დამარტყო და დამიარა ბოლომდე, რომ აი მე რატო ჯობია არ იყოს ასე რატო, ასე რატო ვიცი. ქართულით ერთადაც იყავით თქვენამდე, რომელიც ვიცი. კი, კი, ნამდვილად ქონდა ამის დიდი ბედნიერება ესე ხო 87 წელი თუმანიშვილის თეატრთან ერთად რეზო ჩხეიძე იყო მოკლედ პირველი გასტროლი იყო ამ დასის ესპანეთში და იყო მადრიდში ახალგაზრდა თეატრების ფესტივალი ისეთი ფურორი გამოიწვიეს ჩვენება დონჟუანით იყვნენ წარდგენილები ისეთი ფურორი რომ მე არ ვიცი. მოკლედ მეგზავრებით ავტობუსით და ავტობანზე იყო გაფიცვა ფერმერების. ამ გადაკეთილი ტრაქტორები დგას. არავის არ უშვებ. ბატონ რეზო გადმოვიდა და აბა მინ არის აქ ორგანიზატორიო ამ გაფიცვისო და აბა მანუელ წამოდიო და ველაპარაკოთო. არაფერ არ გაჭირა, რა თქმა უნდა, გაფიცვა. სოლიდარობა ძალიან კაი, მით უმეტეს უნდა გაგვიგო დაგვიჭიროთ ხარი და იქ ფეხბურთს თამაშობდნენ ეს ფერმერები და აი ხა ვიცი ინიციატივა არ მახსოვს მაგრამ ნუ შინასი ეგეთი იყო ვინც მოიგეთ ჩვენ თუ მოიგეთ ქართველებმა ესე იგი გაგვატარებთ თუ წავაგებთ ხმას არ ვიღებთ აქ ვზივართ ჩუმად და ბიჭებმა მოიგეს და გაგვატარეს აი ეს მახსოვს ძალიან კარგად ეს ყველაფერი უნდა იყოს აღბეჭდილი ფირზე იმიტომ რომ ლომერი ახვლედიანი იღებდა ამას. ფეხბურთი ჩვენ როგორც ვიყავით საბჭოთა პერიოდში, დინამო თბილისი რო იყო თავარი იდენტობა ესა ეროვნული ესა ქართველებისთვის, მეც ესე ფეხბურთის კლუბს კი არ ხომაგობდი, არამედ სამშობლო მეგონა, დიდგორი მეგონა. როსო მოსკოვის გუნდს ვეთან ასე არიან ბასკები, როგორც დინამო თბილისი არასოდეს გამოვარდნილა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატიდან, ასე არასოდეს გამოვარდნილა ბიბაოს ატლეტიკი. თავარი სიმბოლოა მათი იდენტობის და სუ იყო პრიმერაში, სუ მოედანს ქვია კათედრა, ანუ მათთვის წმინდა ადგილია. კაცრი წესები ქონდათ. ეხლა ცოტა შეერგვეს ბასკეტ თუ არ ახარ ვერ ითამაშებ. და როგორ უნდა ებრძოლოს ამხელა მაფიას და ამხელა ფულს, მაგრამ ესეთი მნიშვნელოვანი იყო მათთვის, რომ სტადიონზე როგორც კი მოხვდები, იმ წუთში იგზნობ ამას. მე რო პირველად მოხვდი, სამთარი იყო. სანმამესე ძველ სტადიონზე და იმ წუთში რო ჯდები გვერდზე კაცი ზის, გაწვდის პატარა ტიქჭორას. ჩვენსავით პატარა ტიქჭორი ღინომი აქვს. იმ წუთში უნდა დალიო და ვერა და ხარ აი ზღაპრულ სამყაროს ისე თბები რო არანაირი სიცივი არ გაწუხებს და
ხვდები ეს ამ ხალხს როგორ აერთიანებს, ასე რა ფეხბურთი და ღვინო ერთად რასაც დადოსნური ეს არის სინთეზი. ძალიან საინტერესო ჩანაწერი ხდება ნიკო მარის ციკში. რისი მიხედვითაც შეიძლება აიხსნას ბასკების ასეთი მიდრეკილება ფეხბურთისადმი. ბურთი ეს წმინდა საგანია. ბურთის თამაში კულტის გადმონაშთია. მებრძოლები ერთმანეთს ეჯიბრებიან ბურთის ბოლომდე გატანაში. ამასთან მიღწევას აგვირგვინებენ გამარჯვების ყიჟინით. ლელო, რაც საკუთრივ ღვთაების სახელი უნდა იყოს. გერნიკაში ექსკურსიაზე წაგვიყვანეს იქ პარლამენტი ეს ბასკეტის. ნუ გერნიკა ალბათ მოგეხსენებათ, ეს არის ქალაქი, რომელიც 27 წელს დაიბომბა გიტლერის ავიაციის მიერ და ნუ ხა მეცასთან გასწორდა რა. აი მუხასთან რომელიც დაიწვა მაშინ აი დაბომბვის დროს და მე რა თქმა უნდა გაიხარეს და ერთ-ერთი ნერგი ჩამოიტანეს თბილისში ბასკეტის მთავრობის ვიზიტის დროს და დარგეს უნივერსიტეტის ეზოში. ხო, ეს მუხა, რომლის გარშემო ციკრიპებოდა უხუცებს და საბჭო. ანუ პარლამენტი ბასკეტი, სადაც ღებულობდნენ ყველაზე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებს და ეს ისტორიულად მოდიოდა. ბასკებს როგორც ესეთი მეფე არ ყავდათ. დიდი ისტორიის კონი ადგილია რა, თვითონ ეს მუხაც, იმიტომ რომ ნუ ახლა სიმბოლო არის. რა ვიცი, როგორ გითხრათ, როგორც ვთქვათ ბობეს მონასტერში ნინოს ჯვარი, ხო? ხო და ის რომ გამოვედით პარლამენტიდან რაღაც ექსკურსიაზე, ბიჭები გარშემო დაიჭოქნენ და დაიწყეს მუმლი მუხას სიმღერა. რეაქცია როგორი არის რა, იმიტომ რომ თვითონ არიცია შინარსი ამ სიმღერის, მაგრამ გასაგებია აი ჯერ ისეთი რომ დაიჭოქე. უკვე გასაგებია რომ ასე ვთქვათ სცენ პატევს, ხო, რა თქმა უნდა. და ნუ თვითონ სიმღერაა ისეთი რომ მიხვდნენ რომ და მეორე დღეს პრესაში სტატიები გამოვიდა რომ ქართველები და მთელი ამბავი და ბრავო და ასე შემდეგ. ეს არის გერნიკას ხის ნერგი. ჩამოიტანეს 3 წლის წინათ ბასკეთის პარლამენტის ოფიციალური დელეგაცია იყო თბილისში ოფიციალური ვიზიტით. მათ ძალიან დიდი სურვილი ჰქონდათ მთელი იმ ურთიერთობებიდან გამომდინარე, რაც საქართველოსა და ბასკეთ შორის არსებობს. ეს ხე დაერგა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, იმიტომ რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი სიმბოლოა ჩვენთვის და მისი ბაღიც სიმბოლურია. ეს არის ცნობილი გერნიკას ხე, სადაც ესპანელი მეფე, ყოველი ახალი ესპანელი მეფე მიდიოდა და იფიცებდა ბასკების წინაშე, რომ არ შეზღუდავდა მათ უფლებებს. ფუეროსები ერქვა, პრივილეგიები ჰქონდათ ბასკებს ესპანეთის სახელმწიფოში, სამეფოში და ამ პრივილეგიების დაცვა მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობის იყო. გარდა ამისა, ყველა საჭიროებო საკითხი ბასკების თემისათვის აი ამ ხის ირგვლივ წდებოდა. ასე რომ ეს გერნიკას ხე არის ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე ხე. აქ წერია კიდე წმინდა ხე არის, წმინდა ხე ითვლება და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს იმ ცნობილი ხის შთამომავალია. იმ ცნობილი ხიდან აღებული ენერგია არის, გამოყვანილი ენერგია. პასკური ლექსიკონი არა. არის არის მუხა პასკურად და ამ ლექსემის ირგვლივ ძალიან ბევრი მნიშვნელობა არის გაერთიანებული, როგორც ცალკე, ასევე სხვადასხვა. როგორ არის უკეთრავად? არის. არის. ასე რომ და რა არის გაერთიანებული? სხვადასხვა სიტყვები არის აქედან ნაწარმოები. სხვადასხვა სიტყვებთან შეხამებაში, სიტყვა შეხამება, მრავალ სიტყვა შეხამებაში მონაწილეობს ეს სიტყვა და ძალიან ბევრი მნიშვნელობა აქვს. მე ყოველთვის მშურდა ერთი რაღაცა, რაც არ ნათესავები ვიყოთ, ვამბობ, რომ ერთ რაღაცაში რადიკალურად განსხვავდებით ერთმანეთისგან. მოვლა და სისუფთავე საკუთარი სახლის, ქუჩის, ეზოსის, სოფლის და ქალაქის. აი ჩვენთან ისეთ სისუფთავე იყოს და ყველა ვუვლიდეთ ჩვენს კუთვნილ ყველაფერს, 3-4 იქნებოდა ჩვენთანაც, ხო? ბასკეთში საკმაოდ კაცრი ჰავა არის. აი ხელოვნურად გაშენებული ეს ყვავილები, ყველა შეხეთ გახარ და ქსი, აი სახლის წინ გახარ, ჩვეულებრივი სახლი. გახარ ტკბები, აი ამ ესთეტიკით, რომ როგორ აქვს კოხტად შეღებილი ყვავილები, ყველაფერი იქ მოკირწლული წინ, აი სილამაზე, სიმშვიდე და სისუფთავე. და შრომის მოყვარეობა ასევე. განსხვავებით რა არის ყველაზე მთავარი? ბევრ რამში გავართ, მაგრამ რაშიც ვერ
არ გამართ, ეს არის შრომა. ბასკები, ღარიბი ბასკი არ არსებობს, ყველა შრომობს და ყველა ერთმანეთს ეხმარება. წარმოუდგენელი რამ. ბილბაო რა იყო ადრე? ჯერ კიდე მე რო იქ ვწავლობდი. Იყო ერთი ინდუსტრიული ქალაქი, სამრეწველო ქალაქი. სანახავთ არაფერი არ იყო. ბილბაოში რო ვიყავი ხოლმე წინდებოდა, რამენ საწავსულიყავი არ ვიცი. და 90-იან წლებში მოიფიქრეს ასეთი გენიალური იდეა, რომ აეშენებინათ გუგენჰაიმის მუზეუმი. შეუკვეთეს ფრანგერის და როგორც მე ხარ არქიტექტურაში ასე ვერ ვერკვევი, მაგრამ როგორც არქიტექტორები ამტკიცებენ, ეს გუგენჰაიმის მუზეუმი არ უღებს ყველანაირ კანონს არქიტექტურის. მე უბრალოდ შემიძლია ვთქვა, რომ რო ვიყურებ, აი პირღი ავდგავარ და ვგიჟდები ისე მომწონს, მაგრამ იმას ვერ ხვდები ახლა ეს რა არის დარღვეული და რა არა. გაიხსნა ეს გუგენჰაიმის მუზეუმი და აი მეორე დღეს გარდაიქმნა ქალაქი რანაირად. თელმა მსოფლიო მიხუვლა ამ საოცრების სანახავად და ბილბაოში სადაც რა ვიცი აი ვინ ჩადიოდა, არავინ ტურისტული არ იყო ბილბაო არანაირად, ნუ სან სებასტიანისგან განსხვავებით მაგალითად, პირველ სამ წელიწადში მიიღეს 4 მილიონი ტურისტი. მე იძულებული გახდა ქალაქი რომ რაღაცნაირად აწყობოდა ამ გუგენჰაიმის მუზეუმს რა, რომ არ ჩამორჩენოდა, კაი ეს ერთი მარგალიტი გვაქვს, მაგრამ დანარჩენიც ხო? და მთლიანად ქალაქმა იცვალა იერი გუგენჰაიმამდე, ვინც არის ბილბაოში ნამყოფი და მერე შეიძლება ვერ იცნოს ეს ქალაქი, ისე გადასვაფეთ. და დღეს ბილბაო ერთ-ერთი პირველი არის ესპანეთში ტურისტული ქალაქების ჩამონათვალში. ბასკეთში არის ეძახიან ჩოკო. ჩოკო ბასკურიდან გადათარგმნეს არის კუთხე ან პატარა სივრცე. ეს ჩოკო რეალურად არის გასტრონომიული საძმო. სადაც ვიცი რამოდენ მეგობარი იყრიბება, ანქირაობენ, ანყიდულობენ რაღაც გარკვეულ ფარს, ან შეიძლება ვიღაცას აქვს უკვე და ამ ფარში აწყობენ საქეიფო სივრცეს. Ну, აუცილებლად ბარი, აუცილებლად რაღაც პატარა მარანი, სადაც ყველა წევს აქვს თავის კასრი, ინდივიდუალური და მე ერთი დიდი კასრი არის საზიარო. როცა ყველანი ერთად იყრიბებიან აღვინოს მიერთმენ დიდი კასრიდან, ну როცა თვითონ უშვება სურვილი, ასე ვთქვათ, кейფის ან სტუმრებს პატეჟები, მე გახდით რამოდენიმე ესეთ ჩოკოში უკვე ღვინას ასხავენ თავის კასრი. და რაც თავარია, ქალების დასწრება არასასურველი. Ну ადრე აკძალული იყო საერთოდ. საძინებლები ჩოკოებში როგორც წესი არ არის, ანუ ღამით დარჩენა ეს გამორიცხული ამბავია, არ არის ეგეთი. და რანუ აი ეს ჩოკო არის ძალიან ესეთი საინტერესო მოდელი ბასკური საზოგადოების, რა, იმიტომ რომ არის საძმო, ხო, ერმანდაც ზუსტად და გასტრონომიული საძმო. სიხშირის შეხვედრების არ ვიცი, მაგრამ უკვირაში ერთხელ შეიძლება უკვირაში ერთხელ იყრიბებიან. თვითონ ამზადებენ საჭმელს და ნუ ეგ არის რა, ანუ ამით ღებულობენ სიამოვნებას. მე მინახავს ბასკები, რომელსაც გულზე კიდიოთ სისხლის ჯგუფი. და იმის დასტურად რომ ევროპელების სისხლი სხვა არის და მათი სხვა არის, ანუ კვიდრი მოსახლეობა. მე ზუსტად იგივე სისხლი, მაგრამ საქართველოს წესია. ეს უკვე დადასტურებული, ხო, კაცობრიობა წინ წავიდა და ხდება ამ რა ქვია, რა ქვია მაგას დნმ-ის. ხო და ეს დამთხოვოთ ახლა შემთხვევითი არ არის ბუნებრივია და ამის გარდა უამრავი, რომელიც ესა რა ქვია, რომელიც გადაღება შეგვიძლია. მათ ბევრი რამე უფრო შეინარჩუნეს ვიდრე ჩვენ, ეს ფაქტია. განსაკუთრებით თუ დაესწრებით ტრადიციულ დღესასწაულებს, კაი იქნება. ძალიან გვენან მართლა ამ ხრივაც რომ მათი თავგადასავალიც არის თავისუფლებისთვის ბრძოლა რა და არასოდეს ართმობენ რა თვლიან რომ როგორც კი ამ ბრძოლა დამთავრდება ბასკეთის გაქრება და მე მგონი რომ საქართველოს ეგრეა რომ თუ არ ვიბრძოლებთ თავისუფლებისთვის საქართველოს აღარ იქნება ძალიან პატრიოტები არიან ამ პატრიოტიზმა იყო ეს ეტაროში აქნევინათ ხო იცი ტერორისტული ორგანიზაცია ეუსკალტი და ასკალტასუნა ასე იშიფრება და ნიშნავს ბასკეთი და თავისუფლება თუმცა ეს ეტარომ შეიქმნა მაშინ იყო ამის საჭიროება, იმიტომ რომ ფრანკოს დრო იყო, ფრანკო რომ მოვიდა ხელისუფლებაში, აკრძალა ყველაფერი ბასკური, არა მარტო ბასკური, კატალონურიც, გალისიურიც. და ერთადერთი ადგილი სადაც შეიძლება და ბასკურად გელაპარაკა, ეკლესია იყო და იქაც დიდათ არ მიესალმებოდნენ რა ამ ამბავს. სკოლებში, გარეთ ქუჩაში, ის კი არა, შეიძლება დაესაჯეთ კიდეც ბასკურად რომ გაეგოთ, რომ ლაპარაკობდი. ამიტომ იმ თაობამ დაივიწყა ბასკური, ნუ ძალაუნებურად ეხა შიში თუ არ ლაპარაკობდნენ და რაკნეს იცი მერე რომ მოგე დემოკრატია რაც აქვთ იმის მერე ბასკური სკოლები, იკასტოლები აქვთ ეხლა და შვილები შეიყვანეს ამ იკასტოლებში და იცი როგორი ამბავი რომ შობლები ვერ ლაპარაკობენ ბასკურად და შვილები კი სპაშოის თვითონ ესპანეთში მათ უფრო მეტ პატივს ცემენ ვიდრე მაგალითად კატალონიელებს, იმიტომ რომ მოტივაცია სხვა არის. კატალონიელებს ესპანელებს თვლიან რომ კატალონიელებს იმიტომ უნდათ, იმიტომ არის სეპარატიზმი კატალონიაში, რომ მოტივაცია არის ფული და ფინანსები. და იმათი მოტივაცია არის სამშობლო. ანუ ისინი თვლიან მე სხვა ენა მაქვს, ჩემი ენა არის სრულად და მართლა სრულად განსხვავებული. ურთულესი სხვათაშორის და სხვა ენა მაქვს, სხვა ტრადიცია მაქვს და ნუ არ მინდა რომ დავკარგო ჩემი იდენტობა. ამ ინდოევროპული ენების ოკეანეში მოქცეული ეს ერთი კუნძული
ბასკური ენა ყოველთვის იქცევდა მკვლევართა ყურადღებას და სხვადასხვა მოსაზრებები არსებობდა, მაგრამ ძირითადი მოსაზრება მაინც იყო ის, რომ ქართველური ენები და ბასკური ენა დაკავშირებულია ერთმანეთთან რაღაცა ისეთი წაფებით, რომელიც შეიძლება იყოს გენეტიკური, ანუ ნათესაობა. ბასკეთში და საქართველოს ცხოვრები ხალხი თუ იყვნენ ერთიანი და რაღაც ერთიანობა არსებობდა მათ შორის, ეს ერთიანობა უნდა ყოფილიყო, როგორც არის მეცნიერთა აზრი გამოთქული 4-5000 წლის წინ. არსებობს ენის სტრუქტურა, ენათა სტრუქტურა, მორფოლოგია, ენის აგებულება, ენაში მიმდინარე პროცესები, მორფოლოგიური, სინტაქსური, ფონეტიკური, რაც სტრუქტურული რომელთა ერთობლიობა ქმნის იმ აზრს, რომ ეს ორი ენა, ქართული ენა და ბასკური ენა შეიძლება დაკავშირებული იყოს ერთმანეთთან. არსებობს ბასკური ენის სამეფო აკადემია, რომელიც ეუსკალ ცაინდია, რომელიც ნიშნავს ბასკურის ძველს. შაბი ერკინტანა იყო ესეთი ენათმეცნიერი, რომელიც თბილისში იყო კარგი ხნის განმავლობაში, როდესაც მე ასპირანტურაში სწავლობდი, შეისწავლა კარგად ქართული ენა. შემდეგ წავიდა დაბრუნდა უკან, თარგმნა ვეფხისტყაოსანი და გამოსცა ბასკურად. და ეს არის ხლა დღეისათვის ამ ბასკური ენის სამეფო აკადემიის სწავლული დივანი. ბასკურად ვეფხისტყაოსნის თარგმნა ძალიან დიდი საქმეა, მუშაობა უნდა მიმდინარეობდეს. მე გითხარით, უნდა დაზუსტდეს ის წრე, რომელიც ამ პერიოდისათვის ქართულ და ბასკურ ცივილიზაციას ჰქონდა საერთო. და აი ამ საერთოდან გამომდინარე უნდა მოხდეს ამ სიტყვების შედარება და შემდეგ დადგინდეს, მათ შორის არსებობს თუ არა ფონეტიკური მდგრადშესატყვისობები. აი მთვარიდან ჩამოვარდნილი ენა შვაგულ ევროპაში, არაფერი საერთო ესპანურთან არ აქვს. ეხა კატალონური, გალისიური გავს. მე მაგალითად კატალონურს რო ვისმენ, თითქმის 90% მესმის, გალისიური უფრო მეტი მესმის. ბასკური, აა ბასკური არაფერს არ გავს, საერთოდ არაფერს არ გავს. ბასკური ბასკურია. აფხაზეთში მეუგზავრებოდით ჰუმანიტარულ ორგანიზაციასთან ერთად, ექიმების საზღვრების გარეშე იყო ესეთ ფოთიდან ოჩამჩირეში. მოგვამაგრეს ეს ერთი ხუთი კაცი შეიარაღებული. მათ შორის იყო ერთ-ერთი მეტაური. ეს გვარად იყო გოი. არ ვიცი აჭარელი, აჭარიდან არ ვიცი ფოთიდან, არ ვიცი გურიიდან, ეს არ მახსოვს. და ეხლა ამ ორგანიზაციის ასე ვთქვათ, კანონების მიხედვით შეიარაღებულ ადამიანთან ერთ ტრანსპორტში გადაადგილება არ აგზავნა. ამიტომ უთხარით, რომ ძალიან დიდი ბოდიში მარა აქ ჩვენთან ერთად, არა და მოუწიათ აი ბუქსერზე გადაჯდომა, ხო? მაგრამ მახსოვს კარგად და ვკითხებ თქვენ ეს გვარის, აი ბასკური გვარია. რა ვიცი, თუ ეს არჩეულებრივი ადამიანი გვისმენს ან გაიხსენებს იმ ისტორიას, თუ გაუმეხმაურება იქნება ძალიან კარგი. გამიგია რომ ხეები ერთმანეთთან ენერგეტიკულად არიან დაკავშირებულები და ენერგია კიდე ინფორმაციასაც ინახავს და ატარებს და ხეებიც არიან ინფორმაციის მატარებლები და ვინ იცი შეიძლება ეს პატარა მუხის ნერგიც თავისი დიდი წინაპრის მიერ შეგროვებულ ინფორმაციასაც ატარებს და იმის შეგროვებული ინფორმაცია პატარა არ იქნება. არ ვიცი რას გაიგებ. მე რასოდეს ვერ გაიგებ რა მოხდება. და აი ამისი ძალიან მაგარი მაგალითი მივიღე დღევანდელ გადაცემის ჩაწერისას, მომზადებისას, საოცარი ისტორია, რამაც აღმართოვანა და ორი დღე ამაზე ვფიქრობდი და ეს რო არ გაგიზიაროთ, ეხა არ შემიძლია. თეა გვასალიასთან ინტერვიუს დროს კადრს მიღმა საუბრებში რო ვკითხე როგორ აღმოჩნდი ესპანეთში პირველად, მოყვა ესეთი ამბავი, რომ 90-იანებში ჩამოსული იყო ერთი ესპანელი მეცნიერი, რომელმაც სრულიად შემთხვევით არქივში მუშაობისას აღმოაჩინა თეიმურაზ პირველის მიერ მიწერილი წერილი ესპანეთის მეფისადმი და აი დაინტერესდა საქართველოს და ჩამოვიდა და აქ რო აღმოაჩინა ქართველი გოგო, რომელიც ესპანურად ძალიან გამართულად საუბრობდა, აღფრთოვანდა და მიიწვია ესპანეთში. და აი ამ თავფიქრთი, რომ თეიმურაზ პირველის მიერ გაგზავნილმა წერილმა 500 წლის მერე გამოიღო შედეგი. 500 წლის მერე იმუშავა, 500 წლის მერე ტიპმა გახსნა და ყურადღება მოგვაქცია და ჩამოვიდა. და იმისმა ჩამოსვლა რაღაცა შედეგები გამოიწვია. მინიმუმ ის, რომ ყავს ძალიან მაგარი ესპანური ენის სპეციალისტი, რომელმაც თარგმნა ესპანური ლიტერატურა ქართულად, ამეცადინებს ადამიანებს ესპანურს ასწავლის და ამ ქართულ-ესპანური კავშირის ხიდი 500 წლის მერე გაიდო.
თეიმურას პირველი წყალობით და მის მიერ გაგზავნილი წერილის წყალობით და შეიძლება ყველა ეუბნებოდა რომ არის აზრი არა აქ ეხა არ გიპასუხებს არ გააგზავნო წერილი და რო არ მიიღო პასუხი მერე მართლა ხო აი აზრი არ ქონია ამიტომ ვერაფერს ვერ გაიგებ აზრი აქ თუ არა შენ მოქმედებას რაც გინდა მიდი იმოქმედე და შედეგს როდის გამოიღებს არ ვიცით შეიძლება ეს გადაცემა 500 წლის მერე ვიღაცისთვის ხსნელი აღმოჩნდეს ამ პირიქით ამიტომ ჩვენ ვაკეთოთ ჩვენი საქმე და შედეგებზე არ უნდა ვიფიქროთ ამას გვასწავლის თეიმურას პირველის ისტორია Ni mai se ma cumeva